მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს. აუ, გიო, ჩემზე ძლიერი ხარ, ოღონდ ატაკაში მარტო. ადრე ჩემზე სუსტი იყავ. ხო მეგობრებო? მეგობრებო, გამარჯობა. ეხლა ხანდახან დავასტოვებთ ხოლმე ისევ და ისევ. აქ პრო ერთი ვიყავ, მეგობრებო, თუ რაღაცა. პრო პრო სამი. აუ, ნახე რა ძლიერი გავხდი. და შენ იგივე ხარ. გამარჯობა მეგობრებო. ვაიმე რა ვქენი. ვაიმე. ეხლა მეგობრებო დაგიბრუნდეთ. მეგობრებო ისევ დაგიბრუნდით. არა, ცოტაც მაკლია რა. ეს ვინ მე დავიბლოკე. აუ ეს ვიცი? ამ სულ სისწრაფას ვუმატებ, იმიტომ ძალიან ნელი იყო ხო. კიდევ კაი თამაშგარე არ იყო. ვაიმე რა ცოტა მაკლდა. არა, არა. იეს! მეგობრებო, უკვე ძალიან ხშირად დავასტოვებთ ხოლმე. ადრე უკვე ერთი ორი თვე ვეღარ ვასტოვებდით რაღაც. რაღაცა ხდებოდა რა გაგიკა. გაგდირკე კი არა რა გიქე. ვაიმე! არ და რა გოლი იქნებოდა. აუ თან მაგარი ფინტი გაგიკეთე მეგობრებო დაგი. ვახ, აუ რონალდოს მოვართ ხოლმე. კაი, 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 კაი. ე, ჯარიმა, ჯარიმა, ჯარიმა. ცოტა ჩამიპატკარე ხოლმე. აუ რონალდოს დავეწევი. რონალდოს 20 კაცი ართმევს. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარში რომ რონალდო გირჩევნიათ თუ მესი. ჩანდაბა! გოლი! 1-1, კაი დაგება. მეგობრებო, 1-1-ია. გიო მიგებს. გიო კი არ მიგებს. რა გვია, ნიჩია. აი ეხლა გაგიტან გოლს ვიცი. არა. აი ეხლა ეს ჯარიმა უნდა იყოს რა. აბა რა. კაკა, კაკა მყავს ვინც არ იცით. იცით. ხო არაფერი. რო დავასტო. მეგობრებო. ვიწყებთ. 1-1-ია ჯერჯერობით კიდევ. პასი, კაი. აბა. რო გამიტან. რა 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 რა. გოლი. გოლი ადრე შენ მიკრე სულ იღებდა. კაი მეგობრებო მეგობრებო ვიწყებთ. გიოც იწყებს. სამი წუთია უკვე მესამე. შენ უკვე ეხლა დაიწყო სამი. არ და არა, ო, ო, რა კაი პასი. კაი. გავიტანე. ჯანდაბა ძალიან გაფინტავე. ძალიან გაფინტავე, ცოტა ზედმეტი. ძალიან გაფინტავე. ცოტა ზედმეტი. რატო? კაკა! ვაიმე! წელი არ და რა გოლი იქ. ვაიმე! წელი უფრო მაგა. აგიგებ ხო? რა გოლი იქნებოდა მეგობრებო? ოი. არა. კაი, კაი, კაკა მიდი. კაკა მაგარია, ეგ რო დავარტყი და აუ ცოტა გაჭედა ჩემთან. კაკა? კაი, კაკას მოცე. კაკა იქეთ რა. აუ ცოტაც. მეგობრებო დაგიბრუნდა. მეგობრებო დაიწყო და წავაქციე. იო, რამე გამართო. გიჯდება? ხუთზე. კაი, არა. დასტოპე. დასტოპე. მეგობრებო, ცოტა ხანი გიო გამოგვეთიშა. რადგან უჯდებოდა და ხო ეხლა მოვიდა ესე. მეგობრებო, კუთხულს ვაწვდი. კაი, დავარტყი. არგი. მეგობრებო, ცოტა ხანი დავასტოპეთ. და ცოტა ხანი დავასტოპებთ კი. მეგობრებო, ვიწყებთ შემდეგ თამაშს. ხო. დაიწყე შენც, ხო ნამდვილად დაიწყე. წამართვი. აი ეს ჯარიმა ჩემი. არა, ესე დაგიკეტე. აუ რატომ მივეცი? ოჰო, რა მომატყუე? ესეთი პინტი მიყვარს. აუ ძმა ნახე წაგაქცი ესე მოგატყუე. პატკატები გამიკეთე ხოლმე რა. და. გოლი გამიტანა. რა გოლი? აგორ მოვიწყებთ. ხო. შენ ნამდვილად დაიწყე. ხო. აა არ ლაღო დაიწყე. ხო. ამ მეგობრებო ეს არ შემიჩნიათ. ხო. კაი, ჯარიმა ჩემია, ჩემია. არა. ნა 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 ნა. მე ვერ შენ. მოდი აქ უნდა დაგიბლოკო. ო რა როგორ დაიჭირა ეგ ბოთი? მე უკან მივეცი. სად მივეცი? პასი? კაი. შენი ცოტა მაკალდა და გავიტანდი. აბა რა. აჰა, ეხლა ავიღე ბურთი და წამოდი. ვაიმე! ვაიმე, გამეორება ყოფილიყო ნეტა. წეღან წინან თამაში კაკათი ეგრე ფენი ოღონდ ძელს მოვარტყი. ვაიმე! რა ხდება ძმა? ძალიან მაგარი გოლები შემეცალა ბევრი. ნუ პასი. ოი, არა, არა, ბურთი არა არა, სად მივეცი ბურთი? ვაიმე, ვაიმე, პასი, პასი ჯობია. კაკა? და ბაკა. ავი ცუდი დარტყმა იყო რა. ოდნავ ახლოს რო ყოფილიყავი, გავიტანდი. აი 10 წუთამდე არ მივყვანს. კაი, დავასტოპე. მეგობრებო, ვიწყებთ ისე. დღეს ორ თამაში ვითამაშეთ. ხო. შემდეგაც შეიძლება მარტო 10 წუთი გაგრძელდეს ვიდეო. მეგობრებო, პირდაპირში არადრეს არ გავალთ მე მგონი ჩვენ. შემიძლია ახლა პირდაპირში გავიდე. რადგან 50 გამომწერზე ბევრი უნდა მყავდეს. გიო შემიძლია, მაგრამ არ გავალთ. მე მგონი არასდროს. აი, როცა უკვე ვიდეოებს აღარ გადავიღებ და YouTube-იდან წავალთ, ბოლო ვიდეო ისე იქნება, პირდაპირი. ეგ იქნება. ეგ იქნება ჩვენი ბოლო ვიდეო. ეხლა რა პირდაპირი იქნება. ოღონდ არხს არ წავშლით. ხო, სულ გვექნება. ანუ ხო, უბრალოდ თქვენ ნახავთ ხოლმე ძველ ვიდეოებს რა. არ ვიცი. როცა მორჩებით. კაი. დააფეხი. კიდევ კაი ჯარიმა არ იყო. აუ, ფეხზე რა. კიდევ კაი ჯარიმა არ იყო. დარტყმას გავდა ესე. ოჰო! ვაიმე! რა ძალიან კაი იყო, ოღონდ შენმა რა იყო ძმა შორიდან იყო. ხო. არა, რა უშავს? კაკა. აუ, რეები ხდება რა, კაკას ახლა შეეძლო მაგარი, ძალიან მაგარი გოლი. აუ, რეები ხდება. ხო. ვაიმე. ვა. აუ, რა მაგრა. ვაიმე რა! რა მჭირს ძმა რა? ვა, რა ხდება? ჩემ ბრალი არა, ეგ ვერ რა მჭირდა? სულ ზემოთ ვურტყამ. კაი, ეხლა უეჭველი უნდა გავიტანო ახლა ერთი გოლი. არა. კაი, ცოტა შორი იყო, მაინც ვერ გავიტანდი. მიდი, მიდი. აუ, მალე დამთავრდება 3 წუთი არ დაუმატებიათ. ჯარიმა, მაგრამ ეხლა მე თუ ავიღებ, ხო. კაი, მეგობრებო, ნახვა.